რუბრიკის სტუმარია თბილისის მერობის კანდიდატი ბატონი ნიკა მელია. გთხოვთ. გამარჯობა. არ გჯერა რომ მოვალ, ხო? ხო, მისმენდით? ხო, რა ვიცი. მოხვალ რო გაიმარჯვო? აუცილებლად მოვალ. აუცილებლად. გრაფიკზე შემიძლია დღესვე შევთანხმდეთ. დღესვე შევთანხმდეთ. ანუ დებ პირობას. პირობას ვდებ. რო ვერ გაიმარჯვო? <laughs> რო ვერ გავიმარჯვო? 4 წლის მერე მოხვალ? ეხლა 3 წლით არის. 3 წლით ირჩევა. ნახე როგორი გაუთვითცნობიერებელი ვარ. რას მიკეთებთ? <laughs> არა, 4 წელი იყო სულ და ეხლა შეცვალე 3 წლით ირჩევა. ხო, მე არა ვარ ამ გათვითცნობიერებელი. ეს დაახლოებით ის 4 და 20 ნომერი სამბავი. 4 და 20 სამბავია. კი ბატონო, 4 20? კარგი. რაღაც მოსმენებთან დაკავშირებით მინდა გკითხო. კი ბატონო. სატელეფონო? ხო, ზოგადად აი ეს ფარული მოსმენები როა. აი ხა როგორ გონია? მე და შენ ეხლა რო საუბრობთ, ვინმე გვისმენს? ისე ის არ არის გამორიცხული, ისეთ უცნაურ ამბებს ვაკვირდებით ჩვენ, რომ აქაც კი იყოს დამონტაჟებული რეალურად რადიოსატენი აპარატურა, ნიანიას აღარ არის საჭიროება, ხო რო იყოს. კარგი. ახლა მე მაქვს ერთი შეკითხვა. დიახ. მე ვარ ნიკა დამამთავრებინე არ გამაწყვეტინო. მე ვარ ყოვლად გათახსირებული და უნამუსო პიროვნება. პიროვნებაც არა ვარ, მე ვარ სუბიექტი და გადმონაშთი. ასევე, ასევე. ხო. ამიტომ როგორც ზემოთ ხსენებულ გადმონაშთს არ მაინტერესებს საქართველოს ბედი და მაინტერესებს თქვენ რომ მერი გახდეთ, პირადად ჩემთვის რა ხეირი იქნება. თქვენ რომ მე რომ მერი გავხდე, როცა გავხდები. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენაირი, რა ბრძანეთ, გათახსირებული ადამიანი, ხო? გათახსირებული უნამუსო გადმონაშთი. უნამუსო გადმონაშთი, გათახსირებული ადამიანი იქნება ძალიან ბევრი თბილისში. იმიტომ რომ მე ვიცი რომ თქვენ არც გათახსირებული ხართ, არც უნამუსო და არც გადმონაშთი. აი იქნება ბევრი, ბევრი და სულ ჩემ მთავარი ამოცანა იქნება ამ ბევრმა გათახსირებულმა ადამიანმა ერთმანეთი კარგად გაიცნოს. ესე იგი და წერილებია მოსული. დიახ. გაიგო მოსახლეობამ, რომ ნიკა მელია იქნებაო სტუმრადო. აი ესეთი წერილია მოსული, რომ ბატონო ნიკა, თქვენ იყავით ძველი თბილისის გამგებელი. დიახ. ხო? დღეს 6 საათამდე ვარ. დღეს 6 საათამდე. ოკეი. ძველი თბილისის გამგებელი, ანუ ჯერჯერობით ხართ, ანუ მაინც იყავით, იმიტომ რომ აწი ვეღარ მოვასწრებთ მაგ სტატუსით ვერაფრის გაკეთებას. იყავით ძველი თბილისის გამგებელი, სოლოლაკი ძველ თბილისში შედის და რას პირდებით სოლოლაკის მოსახლეობას და პირადად მე, პატივისცემით ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი როგორც სოლოლაკელიც მწერს ეხლა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ სოლოლაკში ცხოვრობს. ნუ სოლოლაკელებს ვპირდები იმას, რომ ცხოვრება და ის პრობლემები სოციალური ინფრასტრუქტურული, მოკლედ გაუმჯობესდება ეს და ის მათ ვინაი იციან, მაგრამ განსაკუთრებით ასევე მინდა სოლოლაკელებს და მოქალაქეს დავპირდე, რომ წლებია უკვე ცხოვრობს ჩვენობანში, სოლოლაკში და დრო არის მე მგონი, როდესაც უნდა უკვე გავაცნო ერთმანეთი. ასე რომ სოლოლაკელები უნდა გავაცნო. გასაგებია. მოქალაქეს. გასაგებია, გასაგებია. კიდევ ჩვენ სოლოლაკელებს ბევრი პრობლემა გვაწუხებს. ღამე ზვიგენის დგაფუნი. არა, დავამთავრებ. დავამთავრებ. პინგვინის ხრინვა და შრიალი. აგრძელებს მოქალაქე. იცით რისი შრიალი? ბიძინა ძილის წინ თურმე ფულს ითვლის და იმის შრიალი. ამას რას უპასუხებთ? და აი ამ ჩამონათვალს იმედია რომ აღარ დაემატება ერთი დამატებითი პუნქტი, რომ აი გვაწუხებს მელიას რა, მეც როგორც ეხლა მელია რა შვება ხოლმე? მელია რა შვება, არ ვიცი. ყმუის მგელი. სისინი. ხო. ყმუის მგელი. მელია სისინი, არა, სისინი ცუდი ცხოველია, ნიკა, ეხლა ვერ შეგადარებ იმ ცხოველს. მელია. თუმცა რას ვიზამ და აი, როდესაც გავაცნობთ, მართლაც ჩემ გულწრფელი სურვილია, რომ უნდა გავაცნო უბანი. მოქალაქეს და ანუ მელია დანდირის ბავშვებს ეხლა გავრცელებულია უბანში, წარმოიდგინეთ რომ იციან რომ იქ არის ვიგენი, იქ არის ზებრა და ყველას აქვს ეს რაღაცა უდიდესი სურვილი რომ იქ მოხვდნენ. კარგია და მიიყვან. კი, აუცილებლად. ძალიან კარგი. ესე იგი მე რჩევა მაქვს. რომ იცი რა არის, რომ უფრო კომფორტული რო გახდეს ტრანსპორტით მგზავრობა, კონტროლორებს უნდა დაურიგოთ იარაღი. იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ბევრი ვართ აქ, ვინც ტრანსპორტით გზავ, აი ბუფის მაგალითად ავტობუსით მოაქვს ხოლმე დრამი და ხუთი კაცისას იხდის. მაგ და არაფერს იხდის. ის საერთოდ ფეხით მოდის. წვერიანი ბიჭი. ხო. ერთი თვეც და აღარ მოუწევ. ხო და არ ისი თქმა მინდა. იარაღი დაურიგოთ, იმიტომ კონტროლორთან სულ ის არის ხოლმე გაწი გამოწი და რო ეცოდინებათ რომ კონტროლორს იარაღი აქვს, კონტროლორი წყნარად იქნება, მგზავრიც, მძღოლიც და სულ ყველა. არ მეთანხმებით ამაში? ამას შეიძლება საპირისპირო გამოიწვიოს, იმიტომ რომ კონტროლიორთან მეორე დღეს დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ისეთი მგზავრია, ვისაც იგივე იარაღი ექნება, ამიტომ მაგალითად ნიკო. დარწმუნება, არა ეს არ არის გამოსავალი არის იმაში, რასაც ვაპირებთ და ცოტა ხანში გავაკეთებთ. ჩემი ესე იგი ჩემი რჩევა, მეორე რჩევა, ეგ ამან მაინც გაამართლოს რა. აი ბენზინი რო გავაიაფოთ. 25 თეთრით. მშვენიერი გადაწყვეტილებაა, ხალხიც კმაყოფილი იქნება და ის 75 თეთრიც არ არის ცოტა, რომელიც ისევ მიშას ჯიბეში წავა. 25, 20 რატომ მახსოვდა? 20 გახსოვდა? ეს შენ ის 4 და 20 ხო არ დაგემართა? 25 თეთრით გაიაფებთ, იმიტომ რომ რაღაცა უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში რაღაც უნდა შევასრულოთ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად გაკეთდება. მოკლედ, კონტროლიორის იდეა არ მომწონს. არ მოგწონს. იმიტომ რომ არ წავა. არ წავა. აი ეს 25 თეთრი აუცილებლად უნდა ძალაში დავტოვოთ. აჰა. გავაკეთოთ. დარჩენილ 75 თეთრზე არაფერს არ. ისიც არ მოეწვა. ნელა შევუთხელებთ ჯიბეს იმას. წინა გადაცემაში მიშას შეუთხელებთ ჯიბეს. კი, გას როგორ დროა რომ მოიჭიროს ცოტა ქამარი რა. წინა გადაცემაში მე წარვადგინე მერად, ჩვენ ვართ საინიციატივო ჯგუფი, ბენდი არის ჯგუფი, მე ვარ საინიციატივო. წინა გადაცემაში ჩვენ წარვადგინეთ მერად ბატონი გია სურამელაშვილი. რა შანსები გაქვს რომ სურამელაშვილს მოვუგო? რითი გადაფარავ ჩემ გიას? მილიონი ხე ეხლა წამოგიდგენიათ ეხლა რომ დაირგოს. აი ამ ტყეში მე გაშენებულ ტყეში რეალურად ამორჩეველმა უნდა გადაწყვიტოს ეხლა მელია უფრო იქნება მომგებიანი და კაი მენეჯერი თუ ნარმანია. ჰა? გიას ძალიან დიდი ის ყავდა მხარდაჭერთა, ასე ვთქვათ, ფან-კლუბი და შერჩა ისინი. კი, რა თქმა უნდა, და თან იცი რა კარგი საარჩევნო სლოგანი აქვს წინასაარჩევნო. გაპატიებთ შეცდომებსაც გაპატიებთ. ჩვენზე ხო არის იქ რომ ავაშენოთ თბილისი, რაღაცა დაავაშენოთ ეს, მოუაროთ ხო. თან უკვე დიდი ხნის სლოგანი. გაპატიებთ შეცდომებსაც გაპატიებთ. და მერე ფჩხილებში გულში წყენას დავივიწყებ, იცოდე, აი ეს რა. არც ერთ კანდიდატს არ აქვს. ასე სლოგანში გჯობნით უკვე. კი. ისე ერთ-ერთი ამბობს, რომ ერთ-ერთი კონკურენტი თქვენი და მერობის კანდიდატი და სერიოზული კანდიდატი, რომელსაც დიდი შანსი აქვს, რა თქმა უნდა, გამარჯვების, ისევე როგორც თქვენ, ამბობს ასეთ რამეს, რომ მილიონი ხე უნდა დავრგაო. და მე მაინტერესებს ამ მილიონ დარგულში რამდენი იქნება მართლა დარგული და რამდენი ნაციონალების ჩანერგილი. პრაქტიკით ვიმსჯელებთ, პრაქტიკა რას ხატყობს? რომ დარწმუნებული ვარ, რომ უმრავლესობა იქნება ჩანერგილი. უმრავლესობა ჩანერგილი იქნება ნამდვილად. ანუ ხვედრითი წილი ქართული ოცნების ნერგების თვალსაზრისით იქნება ძალიან ცოტა. აჰა, გასაგებია. ისე საერთოდ მართლა აი ხეებთან დაკავშირებით რაც მართლა მიკვირს, იმიტომ რომ ეხლა მილიონი ხე ეხლა წამოგიდგენიათ ეხლა რომ დაირგოს თბილისში პრაქტიკულად ძალიან ბევრია. ნუ რეალურად შუფთა ჰაერი იქნება, აი ტყე, ნუ ტყე გაშენდება, წარმოიდგინეთ და აი ამ ტყეში მე გაშენებულ ტყეში რეალურად ამორჩეველმა უნდა გადაწყვიტოს ეხლა მელია უფრო იქნება მომგებიანი და კაი მენეჯერი თუ ნარმანია. ჰა? არა, მართლა. არა, ეს მე ვფიქრობ, ჩემ საქმეს აკეთებს რა, იმიტომ რომ ეხლა მელია ტყეში უფრო ანუ. ანუ მე რისი თქვა მინდა, იცი რომ ნიკა რომც ვერ გაიმარჯვო, მაინც მოგებული ხარ, ხო? ტყე გექნება და იმ ტყეში არა, იმიტომ რომ ეხლა ტყე უნდა ვაქციოთ, ხო, პრაქტიკულად და ამ ტყეს მელია უკეთესად მოუვლის მერე. ამორიცხულია. არა, ეს მომეწონა. მოკლედ, სხვათა შორის მე იმედი მაქვს, რომ მოწვეული მყავს ეგ კონკურენტიც და სხვებიც გადაცემაში და აუცილებლად ვკითხავ და მაინტერესებს რა პასუხს გამცემს ამაზე თქვენი კონკურენტი, ერთიც, მეორეც, მესამეც. ანუ ტყე ვისთვის ჯობია. კარგი, ახლა ისევ იმ წერილს დავუბრუნდები, იქ თვითონ წერილს არა, იქ ნახსენებია, რომ თქვენო იყავითო გამგებელი ძველი თბილისის, ხო? შესაბამისად, ნუ ბევრი შეხვედრა გქონდათ, ხო? ბევრი პროექტი, ბევრ უცხოელთან კონტაქტობდით. აი, პირდაპირ არ მიყვარს ეს შეკითხვა, რომ აი რაღაცა კურიოზი ხო, მე მაინტერესებს აი ყველაზე უცნაური თხოვნით ვინ მოსულა, ან ყველაზე უცნაურ ადამიანს ვის შეხვედრი ხართ აი ამ მუშაობის პერიოდში? აუ, ძალიან ბევრი ხა, უცხო თუ გამახსენდება, უცნაური თხოვნები, ყოფილა თხოვნები, როგორ იცი, შემოსულან და სარეცხი მანქანის ყიდვას გთხოვს. მაცხოვრებელი ყოფილა. რომ ხელით რეცხავს. ეგ მამიდაჩემი იყო, რატო არ უყო? არა. აი ახლა გამოხვალ კიდე. გამოხვალ კიდე და მამიდაჩემს მოთხოვ რომ ხმა მომეციო. ნუ რას უკაცრავად? არა, ნამდვილად იყო მამიდა, არ ვიცოდი, ნამდვილად არ ვიცოდი. მერე დამირეკე, იკითხე რა. იმიტომ რომ იყო ასევე მოსული იგივე თხოვნაზე ქალბატონი, რომელიც გთხოვდა რომ მაქვს სარეცხი მანქანა, მაგრამ ვიატკაო, ხო გახსოვთ რომ ვიატკა, რეალურად გამოდის წყობიდანო და ნუ აი გულზე მჯირი ცემით გთხოვს ასე ვთქვათ სარეცხი მანქანის ყიდვას, რაც რთულია შესასრულებლად, ხო? მერე ამ საბიუჯეტო ასე ვთქვათ სახსრებს მოვახმარა არამიზნობრივად და მერე რაც ხდება კი ვიცით ეხლა რა. აი მე იცით რა არის, დიდი ხანი მინდოდა ჯანდაცვის მინისტრობა. მერე მივხვდი, რომ არც ერთი მთავრობა არ ამისრულებს ამ ოცნებას. შეიცვალა მთავრობები, კაცო, ჯერ შევარდნაძის მთავრობა იყო, მანამდე ეროვნული მთავრობა იყო, მერე მიშას მთავრობა მოვიდა, მერე ქართული ოცნება მოვიდა. კაცი შვილმა მე არ მომხედა, არ დამნიშნა. მაგრამ არა, რწმენა არ დაკარგო, უკეთესი ყავინდელი. არა, უკეთესი მინდა. აუ, უკეთესი შენ გონია ეხლა ასე ტყუილა მოგიყვანე აქ? იმიტომ რომ ეხლა მე თან გადაცემაში ვარ, თან ერთ რიგით აღმომრჩეველთან ვმუშაობ, ასე რომ რეალურად არ დაკარგო რწმენა. მინიმუმ ქალაქის დონეზე ხო იყო ქალაქის მთავარი რა თქმა უნდა, კარდიოლოგი, ქალაქის მთავარი. გონია რომ უფრო სწორად თქვენ თუ გონიათ რომ მე მოგიყვანდეთ აქ, იმიტომ რომ თქვენი პიარი არა, მე ჩემ საქმეს ვიკეთებ. მე მინდა აბსოლუტურად ყველა კანდიდატს ვეტყვი ამას და ვინც უფრო დამაჯერებს რომ შემისრულებს, იმას მივცემ ხმას. მე მინდა ვიყო ქალაქის ვიცე-მერი. გამხადეთ ქალაქის ვიცე-მერი და თუ გინდა სევდია დამიძახეთ. ეხა ერთ კვირაში მეგქნება დაახლოებით წარდგენა აი ახალი გუნდის, მაქსიმუმ 10 დღეში და გავხსნათ მაშინ აი გადაცემის შემდეგ კონსულტაციები და კი ბატონო, გავხსნათ, მოკლედ მე წინასწარ გაფრთხილებთ, მე ტყუილი არ მიყვარს, მიუხედავად იმისა, რომ როგორც ზემოთ აღვნიშნე, ვარ გადმონაშთი და სუბიექტი. მე აბსოლუტურად ყველა კანდიდატს ვთანხმდები და ზემოთ სად იქ? ყველა ზემოთ იქ. ხო, არა, ზემოთ, ანუ როგორც იძენ ზემოთ აღნიშნე, ანუ იქ ასე ვთქვათ. არა, მე ვფიქრობ, ზემოთაც ხო რაღაცებს პოულობენ ხოლმე რა და არა. იმათ ვის არა. ყველა კანდიდატს მივყვები მე ვიცე-მერად, ვინც გაიმარჯვებს. რა ვქნა, ასეთი ვარ მე. ეს რო იცოდე. კიდე რჩევის სახით, ტყეშიც გაყვები ყველას? ტყეშიც. ა მელიასთან ხო ტყეში. მე რაც უფრო კომფორტულად იქნება. ტყეში რო წახვალ ხო მელიასთან ერთად უნდა იყო. ისე მართლა რომ მოიგო არჩევნები, ხო შეიძლება რომ სიხარულისგან გული გაგისკდეს, მაგრამ რა გენაღვლება მამა კარდიოლოგი გყავს. არა. დაზღვეული ვარ. მაგრამ ვაიდან მოვიგე მე რეალურად სიხარულისგან გული რამდენად გამისკდება არ ვიცი, მაგრამ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი პაციენტების გრძელი რიგი დაუდგება მამას. იქიდან. აჰა, აი. იქიდან. აი რა. იქიდან. კი. და მე ვთხოვ თქვენ მამას, რომელთანაც მე ვმეგობრობ სხვათა შორის, რომ ერთი კაი პურმარილი იკისროს რა. ან ერთი სტენტი ჩამიდგას რა უპასუხო. სტენტირებას დაჭირდება. რა იცი, რაში გამომადგება? ე თუმცა ხო იცი რა ექიმი ბრძანდება. ეს ექიმი რატო არ გამოხვედი? აი ეს ხო ტრადიციაა, რო სერიოზული ექიმი ყავს მამა, ხო? აი რაღაცნაირი ტრადიციაა. ყველა თან აბსოლუტურად ყველა რა. მაგრამ არ გამოდიოდა რა, ახლა მამაჩემ არ გეუნებოდნენ რომ სამედიცინო ჩააბარე, ხო? ექიმი რო გამოსულიყავი მე, აუცილებლად მამაჩემთან მომიწევდა მუშაობა, რო თქვი მე კლინიკაში. და ეხლა მე მამაჩემ შევკამათობთ ხოლმე რაღაც საკითხებს გვიყვარს ეხლა ნუ ნორმალ მამაშვილ. ფეხბურთზე კამათობთ? ფეხბურთზეც ვკამათობთ. რა აი არა რომელ გუნდებზე რომელზე? იცი ეხლა მამა მე მაგალითად ესეთი ცოტა არაორდინალური გუნდი მყავს არსენალი. რატო არაორდინალური? შენ მე გული გამისკდა, მე მეგონა გალათასარაის იტყვა. არა არა. არსენალი მშვენიერი გუნდია. ეხლა რო ვეკამათა ეხლა ხშირად კლინიკაში, ეხლა რატო კლინიკაში უნდა ასე ვთქვათ. და მამა ვის გულშემატკივრობს? მამა მე მგონი ისევ დინამო დინამო თბილისი. აი ეს რატო დინამო მეც მიყვარს და ყველას არა, ის დინამო თბილისი აქვს. მე მგონი იმის შემდეგ რეალურად პრაქტიკულად ნორმალურად არ უყურებ. ჩემპიონთა ლიგაზე დინამო რო არსენალს შეხვდეს. არ მითხრა ეხლა არსენალს უგულშემატკივრებ. არც დაგიჯერებ, ხო? და ანუ მამასთან კამათი სამსახურში არ გინდა. იქ ხელფას მოგიჭრის მერე მაინც დირექტორია. ჩვენი კამათი ძალიან უარყოფითად აისახება ჯანმრთელობაზე პაციენტის. გასაგებია. ამას დარწმუნებული. გასაგებია, ხო. ამიტომ მეც არ წავედი მამაჩემის კვალზე. მამაჩემი ცხოვრებული მეღვინე იყო და სულ მეუნებოდა რომ მეღვინე გამოდი, მეღვინე და იმიტომ რომ არ წავყევი, იმიტომ რომ მეღვინეობაზე არ წავედი და მიყვარს დალევა და რო წავსულიყავი რა დამემართებოდა. ღვინის მომხმარებელი გამოხვედი. გამოვედი, მოყვარული გამოვედი. კარგი. ისე მე ვთვლი რომ თუ მოიგო არჩევნები ან მელიამ, ან ნარმანიამ, ან კუკავამ, ეს მეგრელები მიხედავთ ერთმანეთს. მაინც ისე არ დატოვებთ. აი გაჩეჩილაძემ თუ მოიგო, ან ტყაბლაძემ 4-20. აი მერე რა გეშველებათ ამ მეგრელებს? მერე უნდა ვიჩალიჩოთ, რომ ვიცე-მერად გავიყვანოთ ჩვენი ერთ-ერთი მაინც რა. ხო. გაჩეჩილაძეს შევეტენე უკვე ტყაბლაძე ჯერ არ მყოლია. და მერე გაგქაჩავ, ნიკა, არ მიგატოვებ. ახლა რა მაინტერესებს, სადაური მელიები ხართ წარმოშობით? წარმოშობით, სამეგრელოდან წარმოშობით გვარი, ნუ ზუგდიდიდან. ხო, ზუგდიდი. ზუგდიდი. გაქვს რამე? კი, ნათესავები. ნათესავები. მოგცემენ ხმას ზუგდიდელები თბილისის არჩევნებში. სასაცილოდ გამომივიდა. არა, თბილისში ვერ. ხშირად ჩადიხარ ხოლმე? კი, ნუ ბავშვობაში ძალიან ხშირად. ეხლა უბრალოდ ვერ ვახერხებთ რა. ძირითადად კი, ბოლო ერთ წელიწადი არ ყოფილვარ უბრალოდ. ერთ წელი. ნიკა, ინგლისში სწავლობდი, ხო? რომელ ქალაქში? ოქსფორდში. ოქსფორდში სწავლობდი. იცი რატო ინგლისში სწავლაზე სულ მახსენდება, იყო ესეთი სასაცილო სერიალი, აღარ მახსოვს ვინ თამაშობდა შუა ქალაქში ერქვა. ხო და იქ ერთი ბიჭი ამბობდა ხოლმე რომ მე ლონდონში ვსწავლობდი და ასე ხო არ სწავლობდი შენც. აა ცოტა სხვანაირად, ასაკი ისეთი იყო უკვე რომ მე მაგას სხვათა შორის ძალიან ბევრი მაშაღირებდა, იმიტომ რომ იმ დროს ვსწავლობდი, როცა ეს რეალურად ეს სერიალი გადიოდა? ეშხში. აა სანდროს ხო არ გეძახდნენ? არა, სანდროს არა. კარგი, მგრილავად, ქათმის მგრილავად მუშაობდი ოქსფორდში. კი, რა. ხო, ანუ გრილზე წვავდი ამ ინგლისელებს ჭკუა არა აქვთ, მელია ქათამთან როგორ მიკიშვეს. არ იცოდნენ. კიდე მეტყვიან რომ ევროპელები მაგრები არიანო, როგორ მიკიშვეს მელია? არ იცოდნენ ეხა მელია რომ ინგლისურად ანუ Fox. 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 Foxtrot-ს ცეკვავ? არა. აქ არ მაცეკვო რა. არ მაცეკვო რაღაც. არა, მე რო ვიცეკვე ხო რას ამბობ? ხო და აი ოქსფორდში იქ ვიცი რომ რაღაც წყალჯომარდობაა პოპულარული ეს ოქსფორდი კემბრიჯი რო ეჯიბრება ერთმანეთს ხო არ მიგიღია მონაწილეობა? რა როგორც შეუმუშავლად აღმოჩნდი იქ და ვიმუშავე წარმატებით იქ სადაც მუშაობდი, ჩემი გვარის პატრონი, აი ესევე ვაპირებ წარმატებით შევიდე დედაქალაქის მერიაში. აჰა. გასაგებია. და კაბინეტთან დადგა გრილის აპარატი. ის სხვა ძალიან მაგარი იყო, თან წამოიდგინე დამარინირებული ქათმები, ხეები, ღვიძლი, ყველაფერი ქათმის. ყველაფერი მე კეპკა, მაფარია აქ, ფართუკი აქ. ვის მისაყოლებელი? მისაყოლებელი იყო იქ სამზარეულოში. ბრენდი სვავდი, აი რას სვავდი? არა, ბრენდის ინგლისში ლუდს. ლუდს. ლუდს სვავდი. კარლინგს. კარლინგს, სტელას. სტელას. გემოვნება კი გაქვთ ამ მელიებს. ვერაფერს. მომისმინე, სესხი აქვს აღებული ნიკასო 80 000-ო, რაღაც სადღაც წავიკითხე და დეკლარაციაში წერია ერთი ნულით მეტიო. ანუ 800 000 გაქვს ეს სესხი თუ 80 გამაგებინე? 80, 80, ერთი ნული იყო ერთი ნული. ერთი ეგეთი შეცდომა ცესკოსგან და გამარჯვებული იქნები რა, ვიღაცას რო შეეშალოს და ერთი ნული მიგიწეროს. მოკლედ, მე რა მინდა ვთქვა, რომ პირობა აღებული მაქვს, ანუ ჩამოგართვით პირობა, რომ რაც არ უნდა მოხდეს არჩევნებზე, მაინც იქნებით ჩემი სტუმარი. აუცილებლად, კონსულტაციებსაც ვხსნით, იმიტომ რომ რეალურად მრავალმხრივ განვითარებული ხართ თქვენ, ყველაფერი შეგიძლიათ კულტურის მიმართულებითაც, კი, არ ვამჟღავნებ რაღაცეებს. ამიტომ დღეიდან ვხსნით. კი, აუცილებლად ვიქნები სტუმარი. ასეც და ისეც. ასეც და ისეც, ღვაწმილობას არ ვიცვლი. კი ბატონო. მოვდივარ, არ ვიცვლები, მოკლედ. სხვათა შორის დღეს რო გაიგო არ ვიცვლები არანაირად. გამარჯვების შემთხვევაში. გუფიმ რო გაიგო ბოდიში, დიახ, დაამთავრეთ? არა, არა, არ იცვლებ. გააგრძელეთ. გუფიმ რო გაიგო დღეს ნიკა მელია მოდის სტუმრადო, უცებ გაიქცა სალონში, გვანახე და რა გააკეთე? აი? თქვენ ერთ დიდ რაღაცა სიურპრიზს ვამზადებთ არჩევნებამდე ერთი ორი დღით ადრე. შენ და გუფი? არა, არა, რაღაც აი ამ კონტექსტში გამახსენდა რაღაცა და აჰა. კი ბატონო, კი ბატონო, მოკლედ ეხლა არ მინდა დავაანონსო, არ გამოვა ეს მთელი ფიშკა იმაში. არ გვინდა, არც დაანონსება არ გვინდა, არც არაფერი არ გვინდა, ყველა ვნახავთ რაც იქნება, როგორც იქნება. მე მინდა რომ მადლობა მოგახსენოთ ბატონო ნიკა, იმიტომ რომ ძალიან გადატვირთული გრაფიკი აქვს, მართლა ნიკას, ისევე როგორც ყველა კანდიდატს მერობისას, როგორც ღვინის მოყვარულს, სიცოცხლე გაგიმარჯოს, მადლობა. გაიხარეთ, წყლის ძალა მოგცეს ღმერთმა. როგორც ყველა კანდიდატს, ასევე ნიკასაც, იმიტომ რომ არ არის მარტივი თბილისის მერობისთვის ბრძოლა და მადლობა მერაბ. მთავარია, შენ დავხვდე, მე კი მოვალ. მე დაგვხვდები. ანუ შენ გონია რომ მე გამიშვებ არა, კონტრაქტი ხო მყარია და ის კი, კაცო. კი, მერობის არჩევნ სანამ შედეგები გამოცხადდება, მე აქა ვარ და გელოდები. გინდა მეც გადავიპარსო. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ნიკა მელია..